Vinda Efremasuri, Savlani, Sinanuli Hetschorebis, Nazili Otstameur. Unanie Bahmaur Sadabtskinualebas, Rodi Sajiroebs, Aramed Aksarebas. Somieri Kavukolapeshi, Nutsmetis Metat Guluhi Knebida Nurstuns, Radgan Ertic Adameur Zdanashaulat Miubrundeba Imas, Vinculotsva Sunda Sheudres. Arbevs mușei grav eclesiași da pirkuș sahes nu mire psauacuro adgelzet, aname ceidzine, tanazomire bakopak cevași. Șin mrishane nu iknebida kuchași tamdaval, klahakivit nu damcuhdebida norc mashara tagdebine ptausuinmes, rogorc metis metat kaharebuli, aramet kuelaperi, rogorc mocikuli ambobs, șenierata, cesierat, ashiasul. Danieli verda amcira Babilon mada, შენც ვერ დაგამცირებს ქალაქში ყოფნა, თუ ჭეშმარიტად კეთილმსახური იქნებ. Სამი ყრმა სახნელში არ დაიწვა და შენც არაფერი დაგიშავდება, როცა ბრძანების შესასრულებლად ან საერთო სასარგებლო მსახურებისთვის ქალაქში ან სოფელში წახვალ. Თუ თავშეკავება და სარწმუნოება განაპირობებენ შენს ქცევას. Ტობი ნინეველებთან ცხოვრობდა, მაგრამ მათთან ურთიერთობა მაცდუნებელი არ გამოდგა მისთვის და ამ საზოგადოებაში ყოფნა მიგი ვერ დაასუსტა. ლოტის დაუძრახავი ცხოვრება სოდომელების უსჯულოებამ ვერ შემილცა და მათმა სისაძაგლემ გარყვნილებამ ლოტის მტკიცე სარწმუნოება ვერ შეარღია. Თუ შენს გამოირჩენ გულმოდგინებას, სავაჭრო ადგილიც ვერ დაგაბრკოლებს ღვთისკენ სავალგზაზე. Თუ მარება სისასტიკის მიზეზად ნუ გადაიქცევ და მოღვაწეობა წირის მიღებაზე ნუ დაგაბრკოლებს. Პოვარებას არა ადამიანურობის მიზეზად ნუ აქცევ და ცნების გულისთვის უნდა ყოფო ნუ დარჩები. Მაცხოვარი გვამცნებს, ნუ სცნობ მარჯვენა შენი რასა იქმოდეს, ნუ სცნობ მარცხენა შენი რასა იქმოდეს მარჯვენა შენი, რათა ადამიანის სულში ამაო მედიდურობა აღხოცოს. Მაგრამ აკითხავად ვიამბობს უბალი, ეგრე წინევდი ნათელი თქვენი წინაშე კაცთა, ათა იხილნენ საქმენი თქვენი კეთილნი და ადიდებდნენ მამასა თქვენსაზე ცათას, რათა თავის სამეფოს გაზი აქვს. უფალ სესხი მიეცი ამ ცხოვრებაში, სანაცვლოდ კი იგი ას წელს გისხავს ამ ქვეყნადვე და საუკუნო ცხოვრებას დაგიმკვიდრებს მერმის მარადისობაში. Მიეცი მას ის, რაც შენ არ გეკუთვნის, რათა მან გიზღოს იმით, რაც მას ეკუთვნის. Ეს ცხოვრება უსწორმასწოროა და მოუმიუნდობელი საყვარლებო, რადგან თუ ვინმე ფლობს კიდეც რასმე, ყველაფერს ართმევს მას და ადამიანი ამაოდ ირჯება და იქანცება ამ ქვეყნად. ვინც დაუდევრად ეკიდება ამას სოფელს, ის პირუთნელად მიახლება ღმერთს და აქაურობის არავითარი წინდი არ აქვს ამა სოფლისაგან. სოფელმა იცის, რომ იმას, ვინც ყველაფერში ნაკლულევანებას განიცდის, მაცილობელიც არ ყავს. ადამიანო, რატომ არ უნდა გახდე კეთილგონიერი და სააქაოსთან კავშირი არ გაწყვიტო? რატომ არ უნდა მოახერხო ამაოების წინააღმდგომა და ქონების ფლობის საკითხში სინანულთან თანხმობაში არ მოხვიდე? ადამიანის საქმეების მემკვიდრე ამაოება ამაოებისათვის დამახასიათებელია გაბნევა და გაფლანგვა. ფლანგველობა და ანგარების, დიდების მოყვარეობისა და ტკბობის მოყვარეობის ნაშიერია და მეტის მეტად კეთილად არის განწყობილი თავისი მშობლებისა. მაშძლიე გველის ვერაგობას და მეუფისადმი კეთილი განწყობილება დაიმარხე. ის, რაც ამაოებას ეკუთვნის, ღმერთს შესწირე, რათა მერმის საუკუნო ცხოვრებაში დაიმკვიდრო შენ შენაწი. ღმერთს ჩააბარე შენი ქონება და ამაოება დაკარგავს თავის განსაგებელს. ანდერძი შეადგინე შენს სახელზე, რადგან შენ, როგორც მოკვდავი, უნდა მოკვდე და დაიმარხავ რა ერთგულებას ყველაფერში შენსას უკან მიიღებ, ნაცვლად მემკვიდრისა. სიკვდილი მზრუნველად გადაიქცე, რათა აღდგომისას მიიღო სამკვიდრო, როგორც სრულმა მამაკაცმა. სიკვდილში დაიმალე, როგორც ბავშვი, თავის საკუთრებაზე უფლება რომ არ აქვს, და აღდგომისას გამოცხადდი შენი ნაშრომის სრულყოფილებიან ბატონ პატრონად. ღმერთი მოგცემს, საწინდრებს, თუ სინანულის მეშვეობით უხვად გასცემ მოწყალებას უპოვართათვის, მაშინ არ შეგეშინდეს სინანულში იპოვი მადლია შუამოვალს. ისე შეახსენებ ღმერთს შენს შესახებ, ისე შეგეწევა შენ მსგავსად ხელწერილისა, რომლის ძალითაც სარგებლით მიიღებ ყველაფერს, რაც კი გაეცი. ის დაადასტურებს შენ ანგარიში სისწორეს,
როგორც ყველაზე დიდი გავლენისა და შეძლების მქონე ხელის მომწე. Ის იზრუნებს შენ მიერ გაცემულის დაბრუნებაზე, როგორც თავდებ. Შენ მონაგების სესხად გაცემულზე შეუდარებლად მეტად გაიზრდება, რადგან სამარადისო შვებას მოგანიჭებს. Ვიცი, რომ შენ უკვე არაფრად მიიჩნევ იმას, რაც გაეცი.